ჰუსეინ-აღა, მეც ვიყიდე ერთი გურჯი. მინდა გამოვცადო, ღონიერია თუ არა. მოდი, შენს ფალავანთან ვაჭიდავოთ. ღვიჩა, კიდევ იჭიდავებ? მოიყვანეთ ბიჭი. ღვიჩა! გოჩა, ძაღიანო, აქ რა გინდა? ღვიჩა, შენც მოგიტაცე? აქ ამბობდი ასე არ დავიკარგებიო. აპი ერთად ერთმანეთს არ დავშოვთ. კარგი, არ დავშოვთ. ღვიჩა, რა არის ეს ბიჭი შენი? ჩემი სოფლელია, დღეს ერთად ვწევსავთ. ბატონო ჩემო, დიდად დამავალებ თუ ამ ბიჭს დამიტოვებ. საფასურს იმდენს მოგართმევ, რამდენი წალი უსუფს მივეცი. მე პირიქით მინდოდა მეთხოვნა, რომ ეს ბავშვი ჩემთვის დაგაჭირო. ქართველები და ჩერქეზები კარგი მეომრებია. მე მათ მხოლოდ ეგვიპტელ მამლუქთათვის ვყიდულობ. ამიტომაც კარგ საფასურს გაძლევ. მეც ეს ბავშვი ვენეციაში მიმყავს, ერთ დიდ ბატონისათვის საჩუქრად. ტყუილად დროს ნუ დავკარგავთ ჰუსეინ-აღა. ბავშვი წამოიყვანეთ. მე შენთან წამოვალ. გამოდი. ჩემი ღვიჩა. გამოდი! გოჩა! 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 ადრე გიხარ. გამიშვი, გამიშვი! გოჩა წამოვალ. გამიშვი, გოჩა! გამოიყვანეთ. ხილად ვიდოდე ძეო კაცისა ვღრატა შენსა და მოიხსენე რამე თუ ბოროტის ძლევს კეთილსა ყოველგან.